Ხანუკურეთ მედია რენდგენს. ამ გადაცემის მიზანია საზოგადოების მანიპულირების, ფეიკ ნიუსის და მისი ავტორების ფხილება. კვირაში ერთხელ ჩვენ ვარჩევთ ერთ ყველაზე გამორჩეულ ტყუილს, რომელთაც ასე გვანებივრიან მედია საშუალებები, ექსპერტები თუ პოლიტიკოსები და მას უპირისპირებთ სიმართლეს. ადამიანის პატივი და ღირსება ხელშეუვალია ნათქვამია საქართველოს კონსტიტუციის 17 მუხლში. ამჟამად მოქმედება სისხლის სამართლისა და სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსმა ამ მნიშვნელოვან კონსტიტუციურ პრინციპს დუმილით აუარა გვერდი და იგი ჰაერში გამოკიდებული დარჩა. რადგან ადამიანის პატივისა და ღირსების შემლახავი ისეთი გავრცელებული ქმედებები, როგორიცაა ცილისწამება და შეურაცხყოფა, სისხლის სამართლის კანონმდებლობით დასჯად ქმედებად აღარ არის მიჩნეული. ამიტომაც ცილისწამებულ ფეიკ ნიუსს არ სჭირდება არგუმენტები ბრალდების დასამტკიცებლად. აქ თავარია შხამი ჰაერში გაიფრქვეს და შემდეგ უკვე ყველაფერი თავის ადგილზე დადგება. ყველაზე საინტერესო კი ის არის, რომ სიყალბე არა მხოლოდ ერთი სქემით, არამედ ერთი და იმავე ინსტრუმენტებით მოქმედებს. დღეს ჩვენ ვამხელთ მედიით გავრცელებულ ცილისწამებას და მის ავტორებს. ხილების მასალა მოამზადა შალვა რამიშვილმა. მოგესალმებით. პოლიტიკურად ანგაჟირებულ ცრუსთავის ყალბი ახალი ამბები სამ ჯგუფად ხარისხდება. პირველი, როცა ფაქტი, რომელსაც ყალბი ახალი ამბავი აღწერს, მართლაც მოხდა, მაგრამ ის შეკმაზულია 1000 ფალსიფიკაციით, სპეციალურად შერჩეული ცრუ თვითმხილველებითა და ანგაჟირებული ვითომ ექსპერტებით. მაგალითად, ასეთი გახლავთ ცრუსთავის მიერ აგრეთვე 2 წლის განმავლობაში გაჩაღებული ანტიხეური პროპაგანდა, რომლის გამოისობით ის ფაქტი, რომ ივანიშვილი დენდროპარკს აშენებს, ეკოლოგიურ კატასტროფათაა მონათლული ნაცების მიერ. ფაქტია, რომ ხეების გადატანა მართლაც ხორციელდება. ამ ფაქტს აფიქსირებენ ტელეკამერები, მაგრამ შემდეგი ფალსიფიკაციები, მაგალითად ის, რომ ხეების გადატანა აჩანაგებს ბუნებას, რომ ივანიშვილს ქვეყნის ბიუჯეტის ხარჯზე გადააქვს ეს ხეები, რომ რუსი ოლიგარქი 90 წლის მოხუც ქალს სასიკვდილოდაც კი იმეტებს ხის გულისათვის, არის სრული მონაჩემახი და სიყალბე. მეორე ჯგუფის ფეიკ ნიუსია, როცა ფაქტი არ მომხდარა, თუმცა თავად სიყალბის ავტორებმა შექმნეს ილუზია, რომ მას, ანუ ფაქტს, მართლაც ჰქონდა ადგილი. მაგალითად, ყბადაღებული თემა ბიძინა ივანიშვილის ვითომ ცოლის მიერ საფრანგეთის პროკურატურაში საჩივრის შეტანისა, რომლის გამო საქმეც აღიზრდა და გაზპრომელს ფრანგები წუთი წუთზე დააპატიმრებენ. ირკვევა, რომ არანაირი პროკურატურაში მიმართვა არ შესულა, ბუნებრივია, არც არანაირი საქმე არ აღზრულა და ყოველი მხოლოდ ბინძური ცრუ ბრალდებაა. ამას საფრანგეთის ელჩის ბოლოდროინდელი განცხადებებიც ცხადყოფს, რომელიც მკვეთრად ემიჯნება მიშას და ცრუსთავის მიერ გავრცელებულ ფეიკ ნიუსს. იძახის, რომ არანაირი საქმე ივანიშვილის წინააღმდეგ ფრანგებს არ აქვთ აღზრული. ამ ფეიკის შემთხვევაში მიშას დაქირებული ყავს ვიღაც ქალბატონი და მისი ადვოკატი, რომლებმაც სადღაც არა პროკურატურაში რაღაც საჩივარი შეიტანეს. თუმცა ამბუზისგან იბერება სპილო და ითხზება ვითომ ფაქტი ივანიშვილის დევნისა საფრანგეთის მიერ. მაგრამ აი ყველაზე საინტერესოა მესამე ჯგუფის ყალბი ნიუსები, როცა სრულიად უსაბუსლო გაუგონარი მასშტაბის ცილისწამებულ ბრალდებას უბრალოდ აბრეხვებენ ეთერში და მერე ეს ბრალდება თავისი სიცოცხლით ცხოვრობს. ბრალდება არანაირი, თუნდაც საეჭო მტკიცებულებით არაა გამყარებული. ამიტომ ასეთი რაღაცის გაბუქვას ავტონომიურად თვით ცრუსთავიც ერიდება, ანუ ცრუსთავის ვითომ ჟურნალისტებიც კი ერიდებიან ზოგი ტყუილის საკუთარ შემოქმედებად გაასახონ. მიშაც, რომელიც თავის ქნილებაზე, ანუ ერორზე დაბლა დაეცა, იძულებულია სხვა აფხადნოი გზებით ეძებოს ცილის მწამებლები. ის ამ ბინძურ ჭორებზე დაფუძნებულ მეგატყუილებს ან თავად ამბობს, ან მას ამისთვის ყავს ამყროლებლების რაზმი, რომლის წევრებიც ყოველგვარი მორიდების გარეშე მოისაქმებენ საჯარო სივრცეში და წამოისვლიან საზარელ ბრალდებებს. ცრუსთავიც ეთერს უთმობს ამ მომსაქმებლებს და თავს იმით იმართლებს, რომ ვითომ მე მხოლოდ ვინმე პოლიტიკოსის ან ჟურნალისტის მოსაზრებას ვაშუქებ და ბალანსის პრინციპის დაცვით მეორე მხარესაც მივცემ მეთერს თავის მართლებისთვისო. ასეთი ბინძური ფეიკის გავრცელების ოპერაცია ახლა ხანს ჩაატარეს ნაცემმა, როცა ჯერ მეგი გოცირიძე, ხოლო შემდეგ შალვა ნათლაშვილი თითქმის უნისონში ალაპარაკდნენ იმაზე, რომ ბერა ივანიშვილი კლუბ ბასიანის ფლობელია და პახოდო ნარკოტიკების რეალიზაციას ეწევა. ჯერ გაჩნდა მეგი გოცირიძის სტატუსი, აი ნახეთ რას წერს ძვირფასი მეგი გოცირიძე. მაგრამ მე როგორც ჩანს მიშას ეს არ იყო და ბერას ნათელაშვილიც მიუქსია. დაირუქოს აი ეს ახალგაზრდობის სახოცი დაწესებულება. მართალია განაცხადა ივანიშვილის ოჯახმა რომ ტყუილია, ჩვენი არ არის გვაბრალებენო, მაგრამ ესეთივე ტყუილია როგორც ოქროს საბადორო არ არის მათი ბოლნიში და როგორც ნარკომანი დიჯეები ბერას ფეისბუქ მიმართვით არ განთავისუფლეს ციხიდან რამდენიმე თვის წინ. აი ეს ისეთივე ტყუილია. არანაირი საფუძველი ამ მეგასიყალბეს არ აქვს. უბრალოდ იციან რა, ივანიშვილის შვილის ბერას სენსიტიური დამოკიდებულება მისი ოჯახის ღირსებისადმი, ნაცები ახორციელებენ ამ ფსიქოლოგიურ სპეცოპერაციას.
ტორპედო გოცირიძეს და ნათელაშვილს ასაქმებინებენ პირდაპირ ეთერში და იქვე ფარისევლურად აშუქებენ ბერას განცხადებას, რომელიც ამ სიყალბის უარყოფას შეიცავს. ეს არ ხდება პირველად. ზაფხულში ელისო კილაძემ მისცა სტარტი ბიზნეს ინსულტი აქვს კამპანიას. რამდენიმე დღის განმავლობაში ის აცხობდა სტატუსებს, რომ ივანიშვილი ძიმედ არის ავად. ასე განსაჯეთ, მისი მკურნალი ექიმის გვარსაც იძახდა უფრო მეტი დამაჯერებლობისთვის. შმუინიციარიო ეს გვარი. მოგვიანებით კილაძეს წინასწარ გათვლილი გეგმის თანახმად სრუსთავიც აღყვა და კვესიდაძემას დაიწყო ჭორების მოყოლა ეთერში. გაზეთი და სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ბიძინა ივანიშვილს ინსულტი აქვს. მოკლედ, ამ მესამე ყველაზე ბინძური ფეიკების ტექნოლოგია გასაგებია. პოლიტიკური მტრის ამ შემთხვევაში კონკრეტულად მიშას თავში მწიფდება სრულიად ფანტასმაგორიული და უსაბუზლო ბინძური ბრალდება და ამ ბრალდებას აჟღერებს მისი ტორპედო. ან კილაძე, ან ნათელაშვილი, ან ვინმე მისთანა. ცრუსთავიც იხდის ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტულ ვალს და აშუქებს ამ განცხადებებს. გართულა იმაზეა, რომ აი დავაბრალებ ბიძინა იმანშულს ბავშვების ჭამას და მერე თავი იმართლოსო. ეს სქემა გასაგებია. მაგრამ სამაგიეროდ სრულიად გაუგებარია, რატომ მოხავთ პირდაპირ ეთერში ასეთი ტორპედოები და მამალი ტყუილის გამავრცელებლები არა ცრუსთავი ორის ზონდერებს, არამედ მედია სტანდარტების მიმდევრად რომ თვლიან თავს აიმ ხალხს. რატომ ალაპარაკებენ ვითომ კომპეტენტურად? რატომ განიღილავენ მათ ნათქვამს სერიოზულად? ან რატომ არ ეკითხებიან მათ მიერ დაბრეხვებულ იმ სიყალბეებზე, რომელიც უკვე 10ჯერ გამოაშკარავებული და ხილებული? დამთავრებული არ მქონდა ჩაწერა, რომ სულსრაფმა და სუნაგმა მიშამ ვერ მოითმინა და თავადაც ჩაყო ფუნაში ფეხი. აი ნახეთ, რა წერს აპატრიდი. ბერა ივანიშვილი, რომელიც მთავარი დამკრიშავია კლუბური ნარკოტიკის, თბილისში ამჯერად საქართველოს ეკლესიას დაესხა თავს. მიშა, რომ სიწმინდეების დამცვლად გვევლინება, სასაცილოც კი აღარაა. აი ეს მიშა, ნახეთ, რას ამბობდა თათბირზე თავისი პრეზიდენტობის დროს. წმინდა გიორგი, ეს წესერ კაცე მოხდება. მაგრამ ამაზე ცალკე ვილაპარაკებთ. ამ სტატუსით მიშამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ცრუსთავისთვის გაუგონარი ტყუილების შემკვეთი მხოლოდ ისა მიშა. აი ასე დეგრადირდა, ნათელაშვილსაც კი გაუსწრო. წინასწარმეტყველი ფეიკნიუსის შემქმნელებს და გამავრცელებლებს ვიცნობთ გვარებით. რატომ არ რეაგირებს სიცრუის პერმანენტულ ტირაჟირებაზე ადამიანის უფლებების სადარაჯოზე დგარი მედია და სამოქალაქო სექტორი? და რას გვთავაზობს ამ სიტუაციაში ქართული მაბსაჟულობა? ამ კითხვებს უპასუხებენ მედია რენტგენის სტუმრები. გადაცემაში დღეს მონაწილეობენ თამარ ჩუბოშვილი, პარლამენტის ვიცესპიკერი, ზაზა პაპუაშვილი, პარლამენტის წევრი, გოგა ხაინდრავა, კინორეჟისორი, მერაბ მეტრეველი, ჟურნალისტი, ივანე მახარაძე, კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მაუწყებლობის რეგულირების დეპარტამენტის უფროსი, გიორგი მიქაუტაძე, იუსტიციის საბჭოს მდივანი, დავით ასათიანი, ადვოკატ ასოციაციის პრეზიდენტი, გიორგი უძილაური, ჟურნალისტი და სტუდია მონიტორის რედაქტორი ნინო ზურიაშვილი. ნინო. დია. მოდი დავიწყოთ შენით, როგორც ამ შემთხვევაში ეშმაკის ადვოკატით. ჭირდება თუ არა დამატებითი რეგულაციები მედიას იმისთვის, რომ ცილისწამება და ფეიკ ნიუსი არ გავრცელდეს? მედიას, რა თქმა უნდა, არ სჭირდება დამატებითი რეგულაციები და საერთოდ არ სჭირდება ახალი არაფერი, იმიტომ რომ ძალიან კარგი კანონი აქვს საქართველოს საკმაოდ პროგრესული გამოხატვის თავისუფლების შესახებ. თქვენ ამბობთ, რომ აბსოლუტურია თუ არა? არ არის აბსოლუტური. აი სპეციალურად წამოვიღე ამონარიდი კანონიდან. ცილისწამება, უხამსობა, პირისპირ შეურაცხყოფა, დანაშაულის ჩადენისკენ წაქეზება, მუქარა და კიდე რამდენიმე პუნქტი არის. ეს ამ არ არის დაცული მსგავსი გამოხატვები. მაგრამ ის, რაც აქ ახლა სიუჟეტში იყო და რაც თქვენ ტექსტშიც ვიხილე, რაღაც სრულიად არ ვეთანხმები არც პათოს და არც ფაქტებს. დავიწყოთ იქიდან, რომ ფაქტებს დავიწყოთ. დავიწყოთ შალვა ტექსტი, როდესაც მოვისმინე დაწყებული პირველი ფრაზებიდან, რომ დაყო სამ ნაწილად ნიუსები, რაღაც ფალსიფიკაციით შეკმაზულია, მაგალითად ხეების გადატანა აჩანაგებს ბუნებას. ანუ აქ მთავარი ის არის, რომ შალვა რამიშვილი მიადგა რუსთავიორს
ჯერთი რატომ აიღო მარტო რუსთავი ორი დღე? ჯერ პირველი ნიუსით უკვე დამასრულებინი, კი? დამას, მაგრამ მეც მაქვს გამოხატვის თავისუფლება, რომითაც ახლა ვისარგებლებ და წავედ გავაკრიტიკებ შალვას, რომელმაც სუბიექტურად, არაობიექტურად ამოარჩია ფაქტები რუსთავი ორიდან, რომელმაც პირველივე რაც თქვა ტყუილი და რაც თქვა არადამაჯერებელი ფაქტი და შემდეგ რაღაცა უნდა ვენდო იმ ყველაფერში. მე პირადად არ შემისწავლია, მაგრამ დანარჩენ ფაქტებში რაღაცა უნდა ვენდო და რომ გავაგრძელოთ ახლა შალვას სიუჟეტის განხილვა. მაგრამ მე კიდე რამ შემაშფოთა, იცით? აი თქვენმა ტექსტმა, რომ აი ვრცელდება ფეიქ ნიუსები და დედარა დასანანია, რომ დეკრიმინალიზაცია მოხდა ცილისწამების. ხო, რატოა დასანანი? იმიტომ რომ ვრცელდება ფეიქ ნიუსები. ხო, ფეიქ ნიუსი რო შეიძლება ჯერთი ძალიან წვის, რომ მარტო იმ ფეიქ ნიუსებზე ლაპარაკობთ თქვენი აზრი ერთი წამით, რომელიც თქვენის აზრით პოლიტიკურად არ გაწყობთ. თორე თუ ფეიქ ნიუსებზია საუბარი, რუსეთი აუცელებს, კრემლი აუცელებს უამრავ ფეიქ ნიუს და რატო იმაზე არ საუბრ? რატო ერთხელ არ არის ცილისწამების დეკრიმინალიზაცია, რომ განუცხადოში მოითხოვო კრიმინალიზაცია? ცილის არა, საქართველოში მოითხოვე ფეიქ ნიუსების აკრძალვა, იმიტომ რომ ის არ არის მედია, რასაც აკეთებს. ის არის პროპაგანდა, საწამლავი ის არის. ეს კი არ არის საწამლავი. ჩვენ რა ზოლაპარაკობთ? რომ მოხდეს. რაღაც სხვაგან წავედით. არსაც სხვაგან არ წავედით, თვითონ ადამიანი თავის წინა სიტყვაობაში. კი, კი, მე ამას. სამების კრიმინალიზაცია. ეს არის გამოსავალი. შენ იმის გამო ეს არის რუსთავი ორზე ლაპარაკი, ამიტომ ამბობრო ეს არის ძალიან ჩვენ. რატო არის მარტო რუსთავი? ერთადერთი ტელევიზია, ერთი ტყუილი თქვა, და ტყუილი დასაბა ტელევიზიას, რომ თითქოს ფალსიფიკაციით არის შეკაზმული და ხეების გადატანა აჩა დიახაჩარაგებს, ეს არ არის ტყუილი თუ ეს თქვა რუსთავი ორმა. იმიტომ ეს მე ჩემი თვალით ნახე და თელმა საქართველოს სხვადასხვა ბერასიროა ბასიანი ეს როგორ არის? ბერასიროა ბასიანი ეს თქვა პოლიტიკოსმა, ეს თქვა პოლიტიკოსმა, ის არის აი საგანგებოდ დაცულია პოლიტიკური დებატი. და ეს იმას ნიშნავს, რომ ამას რა თუნდა კრიმინალიზა, რატო ითხო კრიმინალიზაციას? გამოვიდეს იგივე ბერა და იგივე სხვა, ეს არის პოლიტიკური დისკუსია. ჩვენ მოსახლეობაზე ესეთი დაბალი წარმოდგენის რატო ხარ? თუ ის იტყვის, რომ ბასიანი არის ბერასი, ბერა გამოვა და იტყვის, რომ ბასიანი რითი ასაბუტე, მაგერ არის ეს? და ის გამოვა მათ. ზუსტად ამაზე ვაპირებ. აი რატო გინდა რომ ციხეში ამოალყო ადამიანი იმისთვის, რომ რაღაცა სიტყვაზე დავუშვათ? მე ხა ძალიან კონკრეტულ ნიუში არ შევდივარ. დავუშვათ ტყუილი თქვა. ტყუილის გულისთვის შეიძლება ადამიანი ციხეში ამოალყო? რომელ ქვეყანაში ხდება ეს? ტყუილი შეიძლება ადამიანს ცილისწამების გულისთვის. მით უმეტეს თუ ის ცილისწამება შეიცავს ბრალი რაღაცის დაბრალებას, პატიმრობას ითვალისწინებს გერმანიის, იტალიის, თურქეთის, მონაკოს, ნიდერლანდების, პორტუგალიის და კიდევ ბევრი ევროპული ქვეყნის კანონმდებლობა.